მე მინდა მთელ საქართველოს უთხრა, რომ არ გაუტყდეს გული. ყველაფერი ეს განსაცდელი, რაც გვაქვს, ყველაფერი გაივლის და ღმერთი გადმოხედავს ჩვენ მოწყალე თვალით. მე ასევე მინდა სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდეთ. აუცილებლად უნდა ვიშრობოთ. აუცილებლად უნდა ვიყვარდეს ერთმანეთი. შური არ უნდა ვიძიოთ. შურს ვინც იძიებს, იმისი ცხოვრება ცუდად მთავრდება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მას ამბობს ბასილი დიდი მღვდელმთავარი, რომ ბოროტებით ბოროტება არ იყურნება. ბოროტება იყურნება სიყვარულით და კეთილი საქმეებით. ერთმანეთს გაუკეთოთ კარგი და ის სიკეთე, რასაც სხვას გაუკეთებ, შეიძლება ღირსიც არ არის ის იმ სიკეთისა, მაგრამ ათმაგად შენ დაგიბრუნდება. ასე რომ გვიყვარდეს ღმერთი, გვიყვარდეს ადამიანი, გვიყვარდეს ერთმანეთი.